Twenty so perdaparetershi brunda bedavia catastrophe mohta, Indonesia, Shikarnisha, Rebolizale, Bistrit, and Pinavida, the Cog Jakarta, Shichawa, the Sats horrible Sakhlebs diets, and Daihupa Epsi Adamiani, Catastrophe Shed, the Gadazian, Buliar, Vasats horrible Sakhli, Pokaris Marcus Ep, Otsashudi, Tutumprina, Sasa, Lop Prena, Sasrulabda. Muslimanism is part of the მასშტაბიანი აქციები the უკრება და რევოლუციურ სცენარს არ გამორიცხავს მიზეზი საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გამოცხადების გადავადება. ეგვიპტეში შექმნილ მდგომარეობას მუსლიმანიზმები სახელმწიფო გადატრიალება დაფასებენ. Ქაიროში გავრცელებული ცნობებით ქვეყნის შეარაღებული ძალები დედაქალაქებში უკვე იწყებენ მობილიზაციას. Ინფორმაციას სამხედრო საბჭო კატეგორიულად უარყოფს. Პარალელურად ცნობები ვრცელდება ეგვიპტის ექს-პრეზიდენტთან დაკავშირებითაც მუბარაკი ისავ კომაშია, თუმცა ექიმების შეფასებით მდგომარეობა სტაბილურია. სამხედრო საბჭომ ჩვენი უფლებების შევახა ჯერ პარლამენტი დაითხოვეს ახლა საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების მოპარვასაც აპირებენ. Ეგვიპტის საპრეზიდენტო არჩევნებს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანიც გამოეხმა ორა ჰილარი კლინტონმა სამხედროებს ძალაუფლების დათმობისკენ მოუწოდა. Მისი განცხადებით ხელისუფლების გადაცემა კონსტიტუციური გზით უნდა მოხდეს. სამხედროებმა ეგვიპტელი ხალხისათვის მიცემული პირობა უნდა შეასრულონ და ძალაუფლება გამარჯვებულს გადასცენ. Ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით, ვინ გაიმარჯვა არჩევნებში, მაგრამ არმიამ დანაპირები უნდა შეასრულოს. Ქმედება, რომელიც მათ გასულ კვირაში ჩაიდინეს, ვითარებას ძაბავს. Სამხედროები მართველობაში არ უნდა ჩაერიან. Italian journalist სირიაში სიკვდილს გადაურჩა სააგენტო ანსას რეპორტიორი დამასკოდან 100 კილომეტრში ავტომობილების კოლონასთან ერთად მოძრაობდა, როდესაც ერთ-ერთ მანქანას ბომბი დაეცა. Შემთხვევის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა და სამი დაიჭრა. Სირიაში მყოფ გაეროს დამკვირვებლებს ჩინეთი ობიექტურობისა და ნეიტრალიტეტის დაცვისკენ მოუწოდებს. Განცხადება გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე ჩინეთის წარმომადგენელმა გააკეთა. Შეგახსენეთ, რომ სირიასთან დაკავშირებით პეკინი და მოსკოვი დასავლეთის ქვეყნების გეგმებს ეწინააღმდეგებიან. ჩინეთმა და რუსეთმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე სირიასთან დაკავშირებული რეზოლუცია დაბლოკეს. Situation სირიაში გაუარესდა გაეროს სამშვიდობო მისია ქვეყანაში სერიოზული გამოწვევის წინაშე დგას. Ასეთ დროს დამკვირვებლებმა ობიექტურობა მაქსიმალურად უნდა შეინარჩუნონ.